დღეს გაგიზიარებთ რჩევებს თუ როგორ დაამყაროთ ავტორიტარული რეჟიმი სასურველ ქვეყანაში. ნაწილი 2. იმისათვის, რომ დიქტატური უსასრულოდ დარჩეს ხელისუფლებაში, არც ერთ სხვა ძალას არ უნდა მიეცეს გაძლიერების საშუალება. ოპოზიციაში ყოფნა კი ძალიან ძვირი უნდა უჯდებოდეს ადამიანს. ამას თითოეული რეჟიმი საკუთარი შეხედულებების მიხედვით აკეთებს. ზოგან იჭერენ ოპოზიციას, ზოგან ხოცავენ, ზოგან კი ისე აღარიბებენ, რომ არსებობისათვის ბრძოლას აიძულებენ. თუ თქვენ შეძლებთ შეუზღუდოთ ოპოზიციას არსებობის სახსრები, ხალხისთვის გახდებით ერთადერთი რეალური ძალა ალტერნატივების გარეშე. მაგალითად, ბელორუსში ოპოზიციის წარმომადგენლები წლების განმავლობაში ისხდნენ ციხეში. მათი ნაწილი მხოლოდ წელს განთავისუფლდა. ლუკაშენკო კი 31 წელი არად ძალაუფლებას ინარჩუნებს. რუსეთმა კი ჰიბრიდულ მეთოდებს მიმართა. ოპოზიციის ნაწილი დახოცა, ნაწილი დაიჭირა, ნაწილი ჯერ დაიჭირა და მერე დახოცა. მაგრამ, რადგან ადამიანები ხანდახან მზად არიან წინააღმდეგობაში ამ ყველაფრის მიუხედავად დარჩნენ და სხვებიც აიყოლიონ, რეჟიმს საკუთარი მხარდამჭერების მობილიზაციაც სჭირდება. ამის გამოხატულებაა კონტრდემონსტრაციები, რომელშიც ერთვებიან როგორც რეჟიმის ნაყიდი, ისე გულწრფელი მხარდამჭერები. მაგალითად, ირანში 2009 წელს 3 მილიონი ადამიანის პროტესტს რეჟიმმა სასტიკი დარბევებითა და საკუთარი მხარდამჭერების ქუჩაში გამოყვანით უპასუხა, რითაც სახალხო ლეგიტიმაციის სურათი შექმნა. მეოთხე უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ადამიანის წარმატების შესაძლებლობების გაკონტროლებაა. რეჟიმები ცდილობენ ადამიანებს გაუკონტროლონ სწავლის, მუშაობის, ცხოვრებაში წარმატების მიღწევის შესაძლებლობები. რეჟიმს უნდა შეეძლოს უზრუნველყოს ან გაგირთულოს ვიზის მიღება, სამსახურის დაწყება ან დაკარგვა, უნივერსიტეტში ჩაბარება. რაც მეტადაა დამოკიდებული მოსახლეობა რეჟიმის ნებაზე, მით უფრო წარმატებულია ის. გამოიძახებ იმ რამდენიმე უნივერსიტეტის რექტორებს, წაუყენებ მოთხოვნებს, თუ არ შეასრულებენ გაათავისუფლებ და ერთგული კადრებით ჩაანაცვლებ და მაგალითებადაც გამოგადგებიან თუ რად უჯდება ადამიანს რეჟიმის წინააღმდეგ წასვლა. გამოიწერეთ ისაუბრეთ და დაელოდეთ ამ ვიდეოს მესამე ნაწილს უფრო მეტი რჩევებისთვის.